მე ვარ ნოე, გეიმპლეი უნდა გავაკეთოთ Bad Parenting-ზე რაღაცნაირად გადმოვიწერ, არ მჯერა ძალიან მომწონს. ალბათ ეხა ჩემი შორტი ნახეთ, რომელიც დავდე და მოდით ეხა Bad Parenting ვითამაშოთ, ეს ნახე Google Play-ზე Bad Parenting ერთი უნდა ჩაწეროთ და ამოგიგდებთ. ანუ თავიდან რაღაც რეკლამები ექნება, მაგრამ მერე ძალიან მაგარი ხდება რა, ჯერ რეკლამები აქვს ხოლმე ცოტ-ცოტა, მაგრამ ძალიან კაი არის. მაგრამ მოდით ახლა დავიწყოთ. მოდი ახლა გამვერთავ ჩემ სახეს და დავიწყოთ. New game. მოდით ახლა ავირჩიოთ. აი ხო ვთქვი? რო ვქია, მოდით ახლა მას გავაკეთებ და დაგიბრუნდებით. აი მეგობრებო, ეხა არის ეს. ჩემი მამიშვილი თამაშობს წპილა და ძალიან შინია. ვაიმე, ძალიან მაგარია მეგობრებო. დაულაიქეთ ნოეს ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან მაგარი არხი აქვს. მართლა. მოდით დავიწყეთ. გამარჯობა დედიკა. ეხლა აქ გადაგითარგმნით ხოლმე. დედიკო, შენ გვიან ხარ სახლში? დედა ამბობს ამას. აუ წამოდი რა ეხა დაკავებული ვიყავი მუშაობაში რა. შეგიძლია რომ რაღაცა დამიჯერო, სიმღერა აღარ მახსოვს მეგობრებო. ჩემი ხო შეიძლებაო რა, მაგრამ დღეს ჩემი დაბადების დღეა. აა, კი, როგორ არა, მე ვიცი. და მაშინ სად არის ჩემი საჩუქარი? ოდესმე გაგიგია მისტერ რედ ფეისისგანო? როცა დაბადების დღე აქვსო კარგი ბავშვებშო, მისტერ რედ ფეისიო ჩუმადო ტოვებსო საჩუქრებსო, როცა ისინი ძილში არიანო. მართლა? კი, როგორ არა? თუ გინდა ეხლა რომ გქონდეს საჩუქარი, მაშინ ახლავე უნდა დაიძინო. კარგი, ახლავე წავალ დედა. ეს არის მამა. შენ კიდე ატყუებ ბავშვს? რამდენჯერ უნდა მოხვიდეს სახლში? რამდენჯერ უნდა მოხვიდეს სახლში? ესე გვიან? გვიან რა ქვია? გვიანობამდე ვმუშაობდი და ხო მივხვდი რა, ხო მივხვდით. მოდი ამას არ გადავთარგმნით. შენ კიდე გგონია რომ მე იდიოტი ვარ? Hey little hey დებილო, hey დებილო, წადი შენს ოთახში. არ იყო აქ და არ გვისმინო რა, დიდებსო. კარგი. და უკვე ესე დაიწყო რაღაც ცოტა სხვანაირი არის, რაღაც ესენი რაღაცები ყველაფერი არ არის. მაგრამ მაინც ხო მიხვდით რა, მაინც ანუ გეიმპლეი ანუ ვთამაშობთ. აი მეგობრებო, უკვე დავიწყეთ და მოდი ხო უნდა დავიძინოთ. ვაიმე ძალიან მეშინია პირველად ვთამაშობ. ძალიან მეშინია მეგობრებო. ვაიმე. ვაიმე ძალიან მეშინია, ვაიმე. ანუ ეხლა დავიძინებთ თუ საჩუქარი გვექნება. ვაიმე რა ხდება ღმერთო მიშენა. ბოშებს არ სჭირდება. ეს არ ვიცით. გამარჯობა. ეს ვაიმე მისტერ ფეის. ვაიმე მისტერ ვაიმე ფეისი ძალიან მეშინია. ნუ ეს დაულაიქეთ. გაჩერდი გაბი. ხალხო, ნუ ეს ვიდეო დაულაიქეთ. ვაიმე, ეხლა გადავდგათ. ვაიმე ხალხნო. ვაიმე გვეშინია მე და ნუ ეს. მარტო ამისთვის უნდა დალაიქოთ ეს ვიდეო. ნუ ეს დაულაიქეთ მარტო. ეს რა იყო? აი მე ვერ გავაძახი, აი ყოველდღე რეკლამები არის მეთქი, მაგრამ მაინც რა. ე დაჭე გაიტა. ე. ვაიმე ვეღარ დავაჭირე. ეს საჩუქარია მისტერ Red Face-ისგან? არა, ეს შეუძლებელია. გამარჯობა, მე რონი ვარ, ეს არის ჯოჯინა. რა? შეგიძლია ილაპარაკო? რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მე შემქნესო მეჯიქითო რა და You ever have the same name? ხო. You ever შენ ჩემნაირი სახელი გაქვსო და ჩემნაირი ხარო. ეს მართალია, ჩემმა მასტერმა შენთვის გამაკეთა, შენ შექმნაო. მაგრამ შენი კისერი ცოტა არ არის რა სწორად. ეგ არა უშავს. ჩემი მასტერიო ზოგჯერ პატარა არასწორად აკეთებს ხოლმეო. ეს არაფერი არისო, სხვა რა ქვია, სათამაშოებთან განსხვავებითო. What's important? ეხლა საჭირო ის არისო, ეხლა ის არისო ყველაზე კარგიო, რომ ვიქნებიო შენი best friend-იო. ეგ ძალიან კარგი არის. გინდა ვითამაშოთ მე და შენ ზოგჯერ? ჩემმა მასტერმა თოჯინები, რა ქვია, იმაში შედო, რა ქვია, დამივიდა სახელი. Closet ვაიმე. კარადაში შედო. შეგიძლია ეგენი აიღო ჩემთვის? კაი, წავიდით. მე ერთ წუთს. რა ქვია, კლოზეტში რა ქვია, გაჭედილი არისო. შეგიძლია კიდე ცადო? ერთ წუთს ცოტა ესე მივიდეთ. ცოტა გაჭედოთ, იმიტომ რომ თუნძე ხო იცით. ჩემი საუკეთესო ვცადეო და ვერ ვაღებო. გინდა მერე ცოტა ხანში ვცდიო. აუ მე მშია. შენ თოჯინა ხარ, შენ ჭამა შეგიძლია? არა, შენ უნდა ჭამო, მაგრამ მე შემიძლია ყველაფერი ვიგრძნო. ჩემ მასტერბო ყველაფერი შენი ემოციებიო ჩემთანო გადმოიტანაო და ანუ რადგანაცო მე შემიძლიაო კარგად გაგიცნო შენ. რა, ვა! ეგ ძალიან მაგარია. მე წავედი საჭმელად. უჰუ. მოიდი ახლა წავედი მეგობრებო. ვიცი გაბი. არაფერი, всё, არაფერი, არაფერი. ნოუთი. ანუ ეხა უნდა ვჭამოთ, იმიტომ რომ ამის რა ვქია რაღაცები არ მინდა ამის წირთვა. საჭმელი. Hey yo, what the hell? მეგობრებო, კიდე ის იყო, ხომ იცით? ე. ბიჭო! ჩემი საჭილი. ბიჭო! კაი, მეგობრებო, ეხა მოდი საჭმელს ავიღებთ დაგიბრუნდებით. ხალხო. მეგობრებო, ძალიან გამოგიჯი, იმიტომ რომ ეს უნდა დავსვა თურმე. ეხა მივხვდი. მოდით კამერას გამოვართავ, თორე ვერ ვთამაშობ ფერე კარგად კამერით. ან კიდე მოდი ვითამაშოთ, არ მაინტერესებს. როგორ გაი? ო დავიღალე ბიჭო, ანუ რამდენი რამე უნდა გააკეთო. ავიღეთ, გამანებე გაბი. გამანებე. ეს მეგობრებო, დავიწყოთ, შევიდეთ აქედან. რა ხდება, რატო ვერ ვჯდებით? რატო ვერ ვჯდებით? რატო? დაიგდე! დაიგდე! და სად დავდო? მერე. სულ ამავე რომ უნდა გავაცკელოთ. მაგარი ვარ. იცი. მოდით ახლა დავდოთ. და დავდოთ. What? მე არ ეს მეგობრებო? მე. ეხლა მოდით, ეს არის შენი საყვარელი საჭმელი. გინდა რომ მეჯიკი გავაკეთო ამაზე? კი, ძალიან გთხოვ. კარგი, მე ეხლა ეს საჭმელი არასდროს გათავდება. როცა შენ დაადასტურებ ჭამას, ეს საჭმელი თვითონ, რა ქვია, არ გაქრება ვაიმე, გაჩნდება როგორც იყო. ნე, ჭამ. რა, ვაუ, ეს ძალიან მაგარია. კიდე რა შეგიძლია? დავაუდი. ხა მე თუ შენ მიშველე. ის უკვე მართლა შენ ეს უნდა არ რა, ეს რა მოხდა? არ ვიცი. მე ძალიან შემეშინა ხალხმა. არა, ბოთლი, ეგ ჩემი მამიკოს, ჩემ მამა მომარტყამს დრაკოში. აუ, იმედია ის იმას დინავს. შენი მამა? არ ინერვიულო, ჩემმა მასტერმა წაიყვანა შენი დედა. რა თქვი? ეს როგორ ავიღო ეხა ჩემი? მე რო წავედით აბა. წესით და რიგით აქეთ უნდა წავიდეთ, ჩემი მამიდაშვილის მეუბნება, იმიტომ რომ მე ხანდახან არაფერი არ მახსოვს ხოლმე. უკაცრავად ამან ახვამდის. სად არის ჩემი მამა? როგორც ვთქვი, მოდით მეგობრებო, რატო, აი რატო ეხა მაინც? როგორც მე ვთქვი, ჩემმა მასტერმა წაიყვანა შენი მამა აქედან. რა? აი რატო? იმიტომ რომ შენი მამა არის ცუდი ადამიანი. შენ ყოველთვის გირტყავს და გიყვირის შენ, ეს მეგობრებო. შენი მშობლები ეგეთები არიან წაყვანილი ჩემი მასტერისგან, რომ დაიცვან ბავშვები, როგორც შენ. როგორც შენ. მაგრამ ეს ცოტა ბევრია, ჩემი მამას არც ჩემ მამასთვის არ არის ეს კარგი. გამარჯვებთ, მაგრამ ეს ცოტა ბევრია ჩემ მამას ეს, ანუ არ შეუძლია deserves, ანუ არ სჭირდება ესე. ის ცუდი ადამიანია. არა, ის არ არის. გთხოვ, ჩემი დედი, ჩემი მამიკო გაუშვით, გთხოვთ, მე ძალიან გთხოვთ. კარგი, კარგი, მაგრამ ჩემთვის ეს არ მოეწონება. ეს საკმაოდ დიდი გზა არის შენი დედისგან. დედას, მამასგან უფრო სწორედ. შენ შეგიძლია რომ ცოტა მოკლე გზით წახვიდე. თუ გინდა რომ ის დროზე გადაარჩინო. მითხარი საიდან? პატარა გზა არის კლოზეტისაგან, კლოზეტი რა, კარაბას. ეს ჩემო ხო, ეს უკვე წავკითხეთ. აბა მივედით, აბა ნახვამდის, აბა ნახვამდის. ჩემი, მოიცა? წავედით. What the fuck? რა უნდა ვქნა ახლა? ვაი ვაი. ენა რატო ხარ? ნო ნო. კიდე არ შემიძლია რომ გავაო. ცუდია. როგორც ჩანს შენი მშობლების, რა ქვია, კარადო უნდა გამოვიყენოთ. აბა წავედით. ვერც ესე მართვა კამერას. ბამ ბამ ბამ. მე წავალ ხა იმ ქვეყანაში, ნოე. ბამ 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 ბამ. ხა 1 2 3. შენ უნდა იცოდე რომ კარა და როგორ არის როგორც პორტალი. მას შეუძლია წაიყვანოს სადაც გიგინდა. მაგალითად შენს დედასგან, შენს მამასგან, დედა რატომ ეშლება? შეგიძლია ცადო. ვნახოთ. აქ არაფერია. აა, მართალი ხარ, დამავიწყდა. ჯერ რაღაცები მინდა გააკეთო, რომ ეს აქტივაცია გაკეთო პატარა გზით. მოიტანე აქ შენი მამიკოს რადიო. ბა წავედით. 2 3. კეთ მეგობრებო, მივედით და ავიღეთ ეს რადიო. მე დამავიწყდა რა იყო. აუ ძალიან მიხარია მეგობრებო, რომ ანუ ეს რადიო როგორც ესკალატორის რა ქვია buttons კლიკებისავით რა. და რა ქვია, ჯერ რადიო უნდა აირჩიო სწორიო. როცა კარგი რადიო იქნება, მაშინ შენი რა ქვია, კარადო წაიყვანსო სწორ ადგილას. What the fuck? Okay, we're not going there. ეგ როგორც ჩანს არ არის. კიდე მოდი ვცადოთ. მოდით დავიწყოთ, იმიტომ რომ რაღაც რეკლამა იყო, ხო იცით. მერია ჯამპსქერი არა. არ უნდა მივიდე ჩემ მამითა შვილს წინა, სამდოცი. ამაზე აღარ ვილაპარაკებ, დრონ. არა მეთქი. ჯერ მოვამზადოთ. 3 2 1 1. უ. როგორც ჩანს ეს არის. წადი, წადი, შედი, მე აქ დავრჩები და სახლს ვუყურებ. დავაჭერთ? კატა მეტყვის მე სად არის ჩემი მამიკო. რა ხდება? მე ჩემი დედი, მე ჩემი მამიკოსთვის მივედი. აბა, როგორი არის? ჩემი მამიკოს სახელი არის ბრუსი. დამელოდეთ ერთი წუთი. მამა, მამა. აქ ბევრი ბრუსი არის, კიდე შეგიძლია უფრო. ეს კარგი ბრუსი არის თუ ცუდი? ჩემი დედიკო, ჩემი მამიკო ცოტა არ იყოს, ბრაზდება. So he's a bad Bruce. Let me. ხო და ანუ ეს ბრუსიო ცუდი არისო. მაცადე. ანუ მაშინ მაცადე ვნახო. კიდე ბევრი ცუდი ბრუსი არის. შეიძლება კიდე უფრო კარგად მითხრა ყველაფერი იქ ხო, რამე კიდე სხვა. რას აკეთებს? ის ძალიან ყვირილის კიდე უფრო გვჭირდება. ნუ არ არისო რა ბევრიო. ზოგჯერ მირტყავს და სახლშიც მირტყავს რა. და სულ ეს არის. კარიო შენს უკან არისო. ოკეი, ოკეი. ბუ, ბოშები. აჰა. შენ he got that ამის ამ როგორ არ ვიცი. შენ ვინ ხარ ბიჭი? It's შენაირები ვართ ჩვენ ვართ ბავშვები, რომ ვნახოთ ჩვენი მშობლები. ჩვენ აქ უნდა. დავრჩე ცოტა ხანი. გინდა ჩვენთან დარჩე? ბოდიში, მაგრამ მე მეჩქარება. კარგი, გნახავ ცოტა ხანში. მოდი აბა გავღიზიანოთ, შევედით ამ კარებში. გამარჯობა. მამა, გთხოვთ, გაჩერდით. ნუ მაწამებთ მე. ეს მე ვარ, მამა. გთხოვთ, აღარ მაწამოთ მე. კარტოს, რა გიქნე შენ? წამოდი, წავიდეთ სახლში. თორე მისტერ რედფეისი წაგვიყვანს ჩვენ ორივეს. გთხოვთ, გაჩერდით ჩემს წამებას. ჯამპსკერი იყო. რონი. რონი. დედა, დედიკო. შენ ნამდვილი დედა არ ხარ, შენ ჩემი დედა არ ხარ, ვაიმე დედიკო მიშველე. რა, ჰა? რა მოგივიდა ჰა შენ? რატომ იმალები შენ კარადის უკან? მისტერ ფეისმა წაიყვანა დედიკო. თუ მამიკო უფრო სწორად. დედიკო მამი. ჰა? მერე ეგ კაი რაღაცაა. მე არ ვხუმრობ, კაი რაღაცაა. აუ ძალიან დიდი რაღაცა არის. მოდი აგიხსნი. როგორ არის შენი დოლ, რა ქვია, სათამაშო რონი, როგორ აკეთებს დღეს? კარგად არის? სათამაშო? დედა, საიდან იცი შენ? როგორ არა ვიცი? რადგანაც შენ არ მიგიღია შენი წამალი. არ მაღევინებდა რა გვდროს. ეს არ არისო პირველი ჰალუცინაცია. როცა შენ ყოველთვის სხვა რაღაცას, რა ქვია, ამბობ, მაგრამ ყველაზე კომონი რაღაცა ყოველთვის მაგ ისტორიებში არის ეგ დებილი სათამაშო. არ გახსოვს ძველი დროები? არა. ჰა. არ ვიცი რა გჭირს შენ. Just მოდი, უბრალოდ წადი ლოგინში. ეს შუაღამეა უკვე. შენ ოთახში. არა. ნუ რა ვიცი. Hey yo bitch. Hey yo bitch, calm down bitch, please. ეს რა მოგივიდა? შვილო, კარგად ხარ? გავიღიძე. What the fuck? ვინ არის მაგ? კარგად ხარ? კი, დედა. ეს რატო არის ადვერტაიზინგ showing? Mr. Redface. ეს არა უშავს. ხვალ მე არ წავალ სამსახურში და სახლში დავრჩები, რომ შენთან ვიყო. მართლა? დამპირდი დედა. გპირდები. კარგი, მიდი ხო დაიძინე. კარგი დედა. ეს როდის გაქრდება? Advertising will show in 5 seconds. დედა, კიდე არ რა ქვია If you want to know მე მოდით, ის გაქრა ძლივს, გავაკეთე რაღაცნაირად. რა უნდა გავაკეთო დედა ჩემო, არ ვიცი.. ისინი დაიკეტა ეს უზრდელი კარები. Hey, yo, what the hell did you? Hey, yo, what the hell did happen to you? He got beaten up. რა მოგივიდა შენ? ჩემმა მასტერმა ნაგავი გამაყრევინა. არ იყო გახარებული რა მოხდა გუშინ. ძალიან დიდი ბოდიში, ეს ყველაფერი ჩემი ბრალია. ხო და რომ იცოდე შენ ხო, რომ იცოდე, ჩემი დედა ხო არ დაგინახია. ჯამასტერმა წაიყვანა ისიც. რა? ეს უბრალოდ მოხდა. ამ ძალიან დიდი ბოდიში. მე ვერ შევაჩერე, არ შემეძლო. შენ ჯობია რომ გაიქცე, რადგანაც ის წამოვა, ის მოვა შენთვისაც, რომ შენ წაგიყვანოს. არა, არა, ჩემი მამა და დედა უნდა გადავარჩინო. ჩემი დედა და მამა უნდა გადავარჩინო. რანაირად? ხო ხედავ რა მიქნა მე, ჰა? ეს ვნახე ჩემი დედი, ჩემი მამიკოს რა ბარათი. ეს შეიძლება დაგვეხმაროს მის დამარცხებაში. That's ეგ მეჯიქი არის რომ გავანადგუროთ მისტერ რედფეისი. წამოდი, ძალიან სწრაფად უნდა წავიდეთ კარადაში და მივიდეთ ჩემს დედასთან, რომ სადაც ის არის დაკავება. დავიწყეთ ხა წავიდა კლოზეტი, კლოზეტ. I don't really care what I'm gonna eat. I don't really care what I'm gonna eat. ხო უნდა შევიდეთ, გამარჯობა. აქ უნდა შევიდეთ, ხო? არა, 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 ხო მანდ მიდი. არა, მე შინია, გაბი, გამანებე, ვიცი. ხალხო, მე არ დამიგებთ. ანუ მე არ მივიქცევთ, გავიქეცი, გავიქეცი. მე ვიღაც შინია მეგობრებო, ეხა ძალიან დავისთამაშოს და ეგ რაღაცა მიხსნის რომ ეს უნდა გაკეთო, მაგრამ ყველაფერი ვიცი გაბი და გაგვანებე თავი რა. შენზე პირველი ვაკეთებ, ნუ ჩუ ჩუ. არა. ოი, წους ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. We have been he has been defeated. What? სახლი, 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 სახლი. ეს დიდი წους მეგობრებო. არა. კარგი, არაფერი. აი მე დედაო ჩვენო. კაი გავიქეცი. რა ხდება? ვაიმე შენ რა მოგივიდა? კარგად ხარ? რა მოგივიდა შენ? ჩემი მასტერი კვდება და მეჯიქი რაც მას აქვს, მე გამიკეთა და ეგეც რა ქვია, იხსნება რა. შენ ქრები? არა უშავს. ეს არის რაც მინდოდა. შენ მე მინდა. ჯობია გარეთ გახვიდე და ნახო შენი მშობლები. ნახეთ რა კაია. მშობლები დაგვიბრუნდა და თვითონ მოიკლა თავი ჩვენთვის, ანუ მშობლები გვენახა, ანუ კაი რამ არის მაგრამ. მამა, დედა, თქვენ უფასოდ ხართ. და ეხლა ერთ წუთს მეგობრებო ამას გამოვთავ. შემოარტყა. ანუ ამას ეხლა ერთ წუთს ის მოდი შენ თურმე ვიღაცასთან ყოფიხარ თუ არა? მე რა ვიცი. გავანებოთ. ეხლა ამას ზემოთ რაც არის მაგას მოდი თავით გავანებოთ. აი აქ რაც არის ხო? აი ამას. აი იქ თოფ ერთ წუთს გავანებოთ თავით რა ქნება. რამდენჯერ უნდა გითხრა რომ დაკავებული ვიყავი მუშაობით? ეს მატყუარა. მე გავაქცენ, ანუ შენ ანუ რა ქვია იმას უშვებიოდი რა ამ ოჯახს რა სხვა კაცთანო. არ გცხვენია რომ ესე გვატყუებ და ანუ ესე ატყუებ შენს შვილს. ნუ შენთან მე და აბა შენ მოდი ნუ ზემოთ გავანებოთ ყველაფერი თავით. და აბა შენ რა გგონია ჩემზე კარგი ხარ? შენ უბრალოდ მაჩარის სახლში მთელი წელი. როგორი როგორი მამა ხარ შენ, ჰა? აუ, კიდე ის არის, მაგრამ მოდი გთხოვთ თავი გავანებოთ, გთხოვთ არ მინდა ამ ესე რაღაცეების. რაღაცა კეპკებში იცვალა როგორც ჩანს. აუ, მაშინია. OMG. კიდევ ერთი სიტყვა. კარგი. შენ და მე დავშორდებით. ერთი ვინმე აქედან უნდა წავიდეს ამ სახლიდან. თუ აქ იქნები შენ ხვალამდე, მე წავიყვან ჩემს შვილს და წავალ. შენ დარჩები აქ. ეს მეგობრებო. რაღაცნაირად გამოვიდა და მოდით ახლა გავაგრძელოთ. გავი თავი გავანებე. ეს მეგობრებო, ეს ფილტრებს შევცვლი. ეხვეწები. მე რაღაც გამოვიდე გრაფიკებს, გთხოვთ არ შევნიშნოთ, იმიტომ რომ ძალიან არ მინდა რომ ეხლა რამე მოხდეს ცუდი, ამიტომაც გთხოვთ გრაფიკებს. დაიჯე. ჩვენმა სათამაშომაც ეგრე ხო გააკეთა? ზუსტად! და იმანაც სამჯერ ქნა. აი მაგ მესამეჯერ რო ქნა მისტერ ეფ. ჩვენი მამა ყოფილა მისტერ ჯეისი. ამას არ დავუშვებ რომ მოხდეს. აი მე ანუ ჩვენი მამა, აი მისტერ ჯეისი ამდენი ხანი. შევედი, ჩემო დღე შედიოდა მას მე. ჩვენ ვართ. აი ჩვენ გვახრჩობს. ხო? რა მართლა? არა არა. ო არა, მართლა არ ხმარობთ საშინელებაა. არა, არა, არა. ეს არ შეიძლება რა. ნოე, მე უკვე მოვბრძოლე. მე ვარ ძალიან მე ვეღარ ვთარ მე აღარ შემიძლია გთხოვთ ბოდიში. შენი არა და მე მგონი ეხლა შეგიძლია რომ გააღო. ალბათ ეხა იმიტომ და ანუ ჩავნელდა. რატო გამწვანდა მაგ ვაიმე ის ღამე რომ მოვიდა. ჩვენს რა ქვია კარატეში რო შევიდა. ხა ყველაფერი იწყობა. ეს მე ვარ? რატომ არაფერი არ ვიცი ამაზე? შენ ყოველთვის იცოდი. იმიტომ რომ მე ვარ knowing, ანუ მე ვარ ანუ. არა მე ვარ ნაცნობი რამე. გთხოვთ ამის გამოტვება არ შემიძლია ამის. What really happened to my parents? იმაზე რომ მერე გამოგაკითხოთ ეხლა არ მაინტერესებს არაფერი ეხლა. რაიმე. ჩემი მამა რა ხდება? ხალხო. ის ბავშვი რომელიც წამოდი ჩემ ერთ ჩემო მიშვ რაღაცებს ბრტყლობ და ამიტომ უნდა გამერჩენდებინა. ეხლა მოდი გადავხელოთ. შენ ჩემთან მოდიხარ, წამოდი სახლში ჩემთან, მამა. ო. ვაიმე აღარ მაწამოთო მაშინ რო ამბობდა. და ჩემი დედა მას ის კიდე მას კიდე შევძი რომ დამინახოს მე, ხო? კი, იმიტომ რომ ის არის მარტო ერთი ვიღაცა, რომელიც მოდის ღამე. მაგრამ რა მოხდება როცა დილა არის? შვილო, ამაზე მე გთხოვთ გამოგთხოვთ, არაფერი არ ვაპროგრამოთ. აი ამაზე არაფერი არ ვაპროგრამოთ, აი. Please, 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 please. ჩვენ გვიპოვა. მაგას ეხა ვეღარ გავაქრობ. ვაი მე ის დრო არის, როცა ჩვენ რაღაც შევაგდეთ, მე რა ვიცი, აი. მე რავი რაღაც ესეთი იყო. პოლიციელები! ვაი მე მგონი დაპაუზებული მქონდა. ვაიმე. მე მგონი ყველაფერი გამოტოვეს. რაღაცა მოხდა killer father arrested და ხო მოხდა ის პელი რო შევაგდეთ ჩვენ თურმე. ის რაღაცა რო შევაგდეთ იმის ხო მიხვდით რა რაღაც ის გასანადგურებლად. ეგ თურმე დედაჩვენისთვის შევაგდეთ, ეხლა დაიჭირეს ის და ეხლა ყველაფერი. თურმე ეს დაწვეს ეს ბიჭი, ეს მოიტაცეს, ის დამარხეს ცოცხლად და ჩვენ აქ. არა, არა, არ შეიძლება, არა. მეგობრებო. ძალიან მომეწონა მეგობრებო, ცოტა ეხლა მოდი ეხლა მოვრჩე, იმიტომ რომ ძალიან ტირილი მინდა. ამდენად დაგიმშვილებებით. ნუ საშინელი თამაში იყო. არა, ანუ ძალიან კარგი თამაში იყო, მაგრამ ან ბოლოში ხო მიხვდით რომ ცოტა იყოს მეწყინასავით და ტირილისავით მომინდა და მოდით აქ მოვრჩებით ამ ვიდეოს, ნუ ესე თუ gameplay-ები გინდათ ესეთი ახალი თამაშების და ლაიქეთ ვიდეო დამასაბსკრაიბეთ და არ დაგმოიცადეთ რომ ზარის გააჭიროთ რომ არ გამოტოვოთ მეტი ესეთი საინტერესო ვიდეოები. დღეს ვითამაშეთ Bad Parenting-ი, იმედია მოგეწონათ და თუ მოგეწონათ კომენტარებში დამიწერეთ რატო არა. ნახვამდის. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.